ბილეთები არის ძირითადად. აი ყველაფერი რაც კი რამე გამომიყენებია, ყველაფერი შენახული მაქვს. სამახსოვროთ, რაღაც ამგონია რომ ბევრი წელი რო გავა ალბათ 10, 15, 20 და რო დავფერდები, მე შევხედავ ხოლმე და ეს არის ჩემი ჯგუფელების მგონი დაბადების დღის მისალოდ სიბარათები, რომელიც გამიკეთეს. ან ძალიან ემოციური კავშირი გაქვს როგორც ბავშვი. კი, რა თქმა უნდა, ერთი წელი სადღაც რო იცხოვრებ, ნოსტალგიურად გამახსოვრდება, გინდა თუ არ გინდა. მე ვარ ანანო მიქაძე, 2022-23 წლებში ფულბრაითის სამაგისტრო პროგრამის გამარჯვებული ამერიკაში ვისწავლე სამაგისტრო პროგრამაზე საჯარო პოლიტიკის მიმართულებით. დავამთავრე ბაკალავრი თავისუფალ უნივერსიტეტში. შემდეგ 3 წელი მუშაობდი და პარალელურად რამდენჯერმე ვცადე მაგისტრატურაზე ჩაბარება, სხვადასხვა სტიპენდიის, სასტიპენდიო პროგრამებზე ვცადე აპლიკაციების გაგზავნა, მაგრამ არც ერთი წარმატებული არ აღმოჩნდა. ფულბრაიტზე არასდროს არ მიცდია აქამდე, პირველიც დაიყო ჩემთვის, იმიტომ რომ სამაგისტრო გამოცდა უნდა ჩააბარო, ამერიკის სამაგისტრო გამოცდა და სულ მაშინებდა ეს. აპლიკაცია რო შევავსე, შემდეგი ეტაპი არის გასაუბრების ეტაპი. აი, სასაცილო რამე დავამართა, შუქი გაითიშა, 5 წუთში რომ შევედი Zoom-ში და აი აკანკალებულმა ძლივს გადავრთე მობილურის ინტერნეტზე, დაუბრუნდი, ბოდიშები ვიხადე, სულ 20 წუთი გასაუბრების, აქედან ალბათ ერთი 4 დავხარჯე იმაში, რომ ახლიდან დავკავშირებოდი ამ პლატფორმას. მაგრამ კარგად ჩაიარა, მაინც ჩავაპარე GR-ის გამოცდა, მე უნივერსიტეტებთან მქონდა გასაუბრება, აპრილის დასაწყისი იყო, როცა დამირეკა ამერიკის საელჩოს წარმომადგენელმა და მითხრა, რომ ეხლა მომივიდა პასუხი შენზეო და მოკლედ შეგარჩიეთო. სწავლობდი ნიუ-იორკის შტატში, არის სირაკუსის უნივერსიტეტი, რომელსაც აქვს საჯარო პოლიტიკის ამერიკაში ასეთ პირველი ყველაზე კარგი პროგრამა, მაქსველის სკოლა და დაახლოებით სადღაც $80,000-ამდე არის მხოლოდ სწავლის გადასახადი. ნაწილობრივი გრანტი უნივერსიტეტმა მომცა, მეორე ნაწილი დააფინანსა ფულბრაითმა, ასევე ფულბრაითმა დააფინანსა ჩემი ცხოვრების, დაზღვევის და სხვა ყველანაირი წიგნების იქნება თუ რაც სასწავლო მასალა რაც მჭირდებოდა. ჩემი კონკრეტული მიმართულება იყო მონაცემთა ანალიზი საჯარო პოლიტიკისთვის. იქ პროფესორის უკან დგას უზარმაზარი სისტემა, რომელიც ამ ადამიანს საშუალებას აძლევს, რომ თითოეულ სტუდენტს ინდივიდუალურად მიუდგეს, რაც ჩემ შემთხვევაში გადამწყვეტი იყო. ეს რო არ ყოფილიყო, მე ვერ გავრისკავდი ვერც რომელიმე პროგრამირების ენის სწავლას, ვერც რაღაც რთული სტატისტიკური მოდელების სწავლას, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ყველაფერი იყო აბსოლუტურად ახალი და უცხო. შემდეგ დავიწყე ჩემს ერთ-ერთ პროფესორთან კვლევის ასისტენტად მუშაობა. დიპლომები არ ეხა ჩამოვიდა, ალბათ ერთი კვირა საჯარო ადმინისტრების მაგისტრი ვარ და აქ მონაცემთა ანალიზის სერტიფიკატი. რა როლს ითამაშებს თქვენ ცხოვრებაში თქვენი აზრით დიპლომები? როგორც პროფესიული, ისე პირადი განვითარებისთვის მნიშვნელოვანი იქნება. პროფესიული, იმიტომ რომ მართლა გულწრფელად ბევრი ისეთი რამე ვისწავლე, რაც მე მგონა რომ საერთოდ არ შემეძლო მაგისწავლა ან უკვე დაგვიანებული იყო და პიროვნულად, იმიტომ რომ ცოტა სიამაყის გრძნობა მაქვს. როგორ ახარდე? კარგად, შეიძლება. ეს არის დედა ჩემი, რომელიც მათემატიკაში დაეცადინებდა ხოლმე და ესე მე ინგლისურიდან ის ქართულიდან წვალობდით. დავიყალე. ნუ ვიცი, ჩავლებრი, ხო უნდა გავისეირნო ცოტა. აი ამას ვსო, ნახედე, სახელო დავით. ყველა ჩემი სუიტრი იქნება თუ რაცა ჩემპრი. თელი ბავშვობა და ეხაც ჩემის მოქსოვილია. ჩემი ჰობი არის ორმაგად გამოსადეგი. აკეთებს ყველაფერს შვიდად, წნარად, გაზომილად, დაგეგმილად და მე ვფიქრობ რომ მშვენივრად გამოსდის ყველაფერი. იმედი მაქვს რომ ჩვენი ქვეყანა შეძლებს რომ აი ეს მისი ცოდნა კარგად გამოიყენოს, ასეთი ბავშვები აუცილებლად უნდა გამოადგნენ საქართველოს აუცილებლად. მე და ჩემი ორი კოლეგა ვმუშაობდით რუსეთზე დაკისრებული სანქციების ანალიზზე. 70 გვერდი იყო, 3 გვერდიან დოკუმენტად გადავაქციეთ და გავაგზავნეთ ესეთი გამოცემა ამერიკული The Hill.
საბედნიეროდ გამოქვეყნდა. სამაგისტრო ნაშრომი უშუალოდ კონკრეტულ რეკომენდაციებს გასცემდა, როგორც ამერიკის, ასევე ევროკავშირის და G7-ის ქვეყნებისთვის, თუ რა უნდა გაეკეთებინათ ამ ქვეყნებს ჩვენი აზრით, რომ სანქციები გამხდარიყო უფრო ეფექტური. ეს შეეხებოდა ნავთობზე მაქსიმალური ფასის, რომელიც უკვე არსებობს, ამის დაწევას, შეეხებოდა ოლიგარქების დასანქცირების უფრო ეფექტური მექანიზმის შემოღებას, სვიფტი, რომელიც არის ფინანსური საკომუნიკაციო სისტემა, აქედან კიდევ უფრო ბევრი რუსული ბანკების ამ სისტემიდან ამოგდებაზე და სხვა კიდე რამდენიმე რეკომენდაცია არსებობდა, რომელიც ამ სტატიაში მიმოვიხილეთ. მას შემდეგ კიდევ ერთ-ერთ გამოცემაში გამოაქვეყნე ჩემი პატარა სტატია საქართველოს მოქალაქე ვარ და რუსეთი ჩვენთვის არის პირველი მტერი, რომელიც ჩვენს არსებობას უქმნის საფრთხეს, ის ფასეულობები და ის ღირებულებები, რაც რუსეთის ამჟამინდელ ხელისუფლებას გაჩნია, ჩვენთვის და ალბათ თითქმის ყველა ქართველისთვის არის მიუღებელი. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის ამ საკითხებზე მუშაობა, პირველი იმის, რომ უკეთესად გავიგო, როგორ მუშაობს ეს სისტემა და მეორე, რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ამ ბრძოლაში სწორ მხარეს ვიდგეთ და გქონდეს რაღაც ბერკეტები, ცოდნა, გამოცდილება იმისთვის, რომ უკეთესად ვებრძოლოთ ამ სისტემას. ასვანდეც მუშაობდი საერთაშორისო რესპუბლიკურ ინსტიტუტში, აირაიში, და რო დავბრუნდი, ამ გუნდსაც დავბრუნდი. მიმუშავია ინიციატივებზე, რომლებიც ემსახურება ახალგაზრდების სამოქალაქო და პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართვას და მათ გააქტიურებას. მიმუშავია ინიციატივებზე, რომლებიც ქალთა პოლიტიკურ გაძლიერებას და მათთვის საჭირო რესურსების თუ ცოდნის მიწოდებას ემსახურება. თუმცა ჩემთვის ყველაზე საინტერესო და მიმზიდველი მიმართულება, რაც ახლა ვმუშაობ, არის ამ ორგანიზაციის კვლევითი მიმართულება. ნინო, ბევრი დაგრჩა? კაი. ხო, კაი. მეც დავამთავრებ მაშინ ამის გაკეთებას და გვიწვია, რომ პატარა შესვენება მოვიწყოთ. ბოლო 2-3 წლის წინ დაიწყო ვინილების შეგროვება. რაკაი რამდენიმე ვინილი, რომელიც სხვადასხვა ქალაქებიდან, ამერიკიდან ჩამოვიტანე. ჰობი არ მაქვს, იმიტომ რომ არც ვერ თავისუფალი დრო არ მაქვს სამწუხაროდ. მაგრამ აი როცა რაღაცა რთული პერიოდი მაქვს ან რაღაცაზე მინდა ჩემთვის წყნარად ფიქრი, ძირითადად ამშეირნობ ხოლმე და ფულბრაითის აპლიკაციას რა ვაგზავნიდი. ხშირად ამოვდიოდი ხოლმე ლისზე გორგოლაჭებით სასრიალოდ და ჩემთვის ეს იყო ყველაზე კარგი განტვირთვის საშუალება. ჩემთვის ფულბრაითი იყო დიდი გარდამტეხი მომენტი ჩემს ცხოვრებაში. დაბრუნების მერე გამოწვევებს უფრო მარტივად უყურებ. იმას კერგავნებით, რომ ყველაფერი ადვილია და მჯერა რომ ყველაფერი გამომივა, უბრალოდ უფრო მომზადებული ვარ, რაღაცა ჩემი თავი უკეთესად გავიცანი. მინდა რომ ამ ქვეყანაში დარჩე ის, რაც ვისწავლე, რაც ვიცი, აქაურობას მოვახმარო, აქ ვიმუშაო, რომ რაღაცა უკეთესობისკენ შეიცვალოს. ეგ არის ჩემი გრძელვადიანი გეგმა.